მოგესალმებით, ბიტტია ჯიზეტელი წამყვანი და მსახიობი გიორგი გასვიანი სოციალურ ქსელში განსაკუთრებულად აქტიურია. მან სულ ცოტა ხნის წინ მარიტა მელიქიშვილზე იქორწინა, რამაც საზოგადოების დიდი ყურადღება მიიპყრო. ამჯერად გასვიანი წარსულსა და ბავშვობის წლებს გადაცემაში ჩვენი ოჯახი იხსენებს. Ერთი რაღაც მინდა ვთქვა, რაც არასდროს არ მითქვამს. Ფოტოები, რომელიც ახლა ჩანს, სოხუმშია გადაღებული. Ამის შემდეგ დაახლოებით 6-დან 8 წლამდე მე ფოტოები არ მაქვს. Როცა მთხოვეს ფოტოები გადმოაგზავნეო, მაშინ მივხვდი, რომ პირველი კლასის სურათიც კი არ მაქვს. ეს ყველაფერი უკავშირდება ჩვენი ქვეყნის ბედს, ამბობს გიორგი გასვიანი ინტერვიუში. Როგორც ცნობილია, გიორგი გასვიანი სოხუმში დაიბადა და გაიზარდა. ომის შემდეგ კი ოჯახთან ერთად სახლის დატოვება და თბილისში წამოსვლა მოუწია. გიორგი ბავშვობის წლებს და სოხუმში გატარებულ დროს ხშირად იხსენებს. Сул месицმრება რომ ჩავდივარ, მაგრამ სახლის კარი ხან აჭედილია, ხან მოყინულია და ვერ ვახერხებ შესვლას. Არა და მინდა. ჩემ სახლში მეორე სართულზე სანამახვიდოდი კიბის ქვეშ შტაბი მქონდა. სათამაშოებს ვინახავდი და მინდა რომ ვნახო, ამბობდა წელეწამყვანი ერთ-ერთ ინტერვიუში. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. Да, лайкет, да, газиарет. Thank you.